არ დარჩენილა თემა მის ცხოვრებაში, რომ მას არ ესაუბროს. გარეგნობა, სიყვარული, ოჯახი, ღალატი, ფული, ქონება, მეგობრობა, დაპირისპირება, ყვითელი თუ მწვანე თემები, ექიმია, თანამდებობის პირი, თავისი საქმის პროფესიონალი, ძალიან ლამაზი. ახლა რასაც ის მოგვიყვება, არსად არავისთან არასოდეს არ უთქვამს. ტელეწამყვანი ნინო კუზანოვა. ოჯახის სიყვარულის სწავლა, განათლება, ის ოჯახი, სადაც დაიბადე, გაიზარდე, შენი წითელი დიპლომები, პროფესიონალიზმი, თანამდებობა, მეზობლები, ყველაფერი, ეზოში რამდენი ხეა დარგული, შენი პატარა ულამაზესი ძაღლი, აღარ ვამბობ იმ საოცარ სახლზე, ანუ ყველამ ყველაფერი იცის. აი ის კუთხე, რაც არ იცის ხალხმა, შეიძლება შინაურებმა იციან. ეს არის შენ და შენი უცნაურობები, შენ და მისტიკა, შენ და აი ის ამოუცნობი ფენომენი, რომელიც შენშია. როგორც წესი ძალიან ღია ადამიანებს აქვთ ხოლმე რაღაც, ის ძალიან დახურული. კი. ნინო, შენი შეხება მისტიკასთან. მისტიკას მე ამას ვერ დავუძახებ. სულ პატარაობიდანვე ისევე როგორც შენ ხომ არ გიგძნო რაღაცა მისტიკა არის ეს. შენ ცხოვრების ნაწილი არა რაღაცის წინაძღნობა, სიზმარი, რაღაცა ფარველობას როგძნობ ყველაზე მძიმე სიტუაციაშიც კი. შენი ის პირველი სიზმარი თუ ის პირველი წინაძღნობა რაც შენ აგისრულდა. ღრმა ბავშვობიდან ეს სიზმრები არის და ასე ოჯახურად გას мама ჩემი ძალიან სიზმარა იყო და мама ჩემის დედაც და იმ მათგან მახსოვს წყალს გაატანე აი ეს ნახე ესე იქნება და ეხა ასე ქიმიკალისგან ამაზე საუბარი ცოტა უცნაურია მაგრამ იმის გამო რომ დავაკვირდა დროთა განმავლობაში ხო აი სიზმარი ჩვენი ქვეცნობიერი აი რანაირი ქვეცნობიერი უნდა მუშაობდეს რომ საგამოცდო თემის სათაურს ნახულობ სიზმარში და 500 თემიდან რა ქვეცნობიერი უნდა ამუშაო ასეთი რომ მაინდამაინც ის თემის სათაური დაგესიზმროს ხო თუმცა იბერგეთ აი ისეთი უცნაურობებიც კი რომ აი საერთოდ რომ არ გინახავს არ ყოფილ ხარ იმ სახში არასოდეს და არც ფიქრობ რომ აღმოჩნდები რომ ძალიან გთხოვთ ქალბატონო ნინო უნდა წამოყვეთ სახში გასასინჯად პაციენტის და მე წინა ღამეს აი ავეჯიც კი მინახავს როგორ იდგმებოდა იმ სახში და რა ფერის ჩაის ჭიქით მომართმებდნენ თქვათ ჩაის. სანამ გუგას გავიცნობდი, წინა ღამეს თვალითან ყავდა ნანახი, სიზმარში ვხედავ გაჭრილ საზამთროს დაღრილი წვენით და ეს დაჭრა გუგას ბაბუამ ვითომ ჩემთვის. გუგას ბაბუის გამოსთან მქონდა ზუსტად ჩაბარებული იმ ზაფხულს ქირურგიის კათედრაზე იყო და ნეტამა შემ სიზმარში რა უნდა თქო და მომართვა ეს საზამთროს ნაჭერი. მეორე დღეს გუგა ასე ეცადა თუ ისე ეცადა, მოკლედ დამპატიჟა მეგობრებთან ერთად გაშლილ სუფრაზე. გვერდიგვერდ სანატორიუმში და ხედავ გაჭრილ საზამთროს ჩამოღრილ წვენს და ნუ ეს გუგა აი გუგა მოგევლინა საზამთროს საზამთროს ნაჭრი და თავისი ბაბუის სახელი მე ხო არ ვიცოდი რომ გუგა კუზანოს გამიცნობდი მეორე დღეს სანამ ივიკოს გავაჩენდი ზუსტად წინა დღეს ხედავ სიზმარში ვარ პლაჟზე და ვიპოვე ძალიან ლამაზი ზურმუხტის კვერცხი. მწვანე ფერი მოგეხსენება სიცოცხლის ნიშანია და კვერცხიც ასევე სიცოცხლის ნიშანია. და მოდის ამ დროს რაღაცა, აი რაღაცა შენგავდა. ოღონდ მაღალი იყო უფრო მამაკაცი, რომელსაც ძალიან საყვარელი პატარა ბიჭო მოყავდა ხელით. გაუსხტა ხელიდან მოხუც თქვი? არიყო მოხუცი. არა. აი ესეთი შენაირი, უბრალოდ თეთრი და დასტაც ამ კვერცხს. გავარდა ისევ ამ კაცთან. სად მიდიხარ მე უთხარი ამ ჩემი კვერცხენა დარჩი რა ჩემთან თქო. და ეს კაცი მომიტრიალდა და ნუ ჩქარო. ხვალ შენთან იქნება ორივეო. და მეორე დღეს გაჩნდა ივიკო. ჯადოების თუ გჯერა? ჯერა. წინაპირობებს არ მოყვები რაც მანამდე უძღოდა ამას. ერთ დღესაც ბრუნდები სახლში და ესეთი აკაციის ხედგას ჩვენი სადარბაზოს წინ. ხრები ავიხედე და ხედავ კიდია ქათმის თავი და ფეხები ტოტზე. უფ, მეთქი ეს რა უბედურებაა და რო გადმოვედი მანქანიდან და მოუახლოვდი კარებს, მანქანის გასაღები დამივარდა. რო დავიხარი ასაღებად, შევხედე და საფოსტო ყუთების ის რო არის ჩასადები, ხედავ რომ რაღაცა კარტია გაჩხერილი. ჯერ ამას აქ რა უნდა მეთ გამოვაძვრ რვიან ყავი, არაბული წარწერები და რაღაცა დაზეთილი. ნუ ეს უკვე გაგონილი მქონდა, რომ ეს რაღაცა ცუცნიშნავს, ამოვიღე დავჭი თურმე არ უნდა დამეწვა. დამოვიწყდა.
გადის რამოდენიმე დღე და აი რო იღვიძებ დილიდან და აი რო გრძნობ რომ აი სიკვდილის თქვა შენ ალბათ არასოდეს გიგრძნია. ეს მე მიგრძნია და ვიცი რა არის და საიდან მიგრძნია მაგასაც მოუყვები. აი ზღაპრებში რო რაღაცა შავი ღრუბელი რომ მოხდეს. დილიდან ეს რაღაც სამსახურში წავედი, მოვედი, არაფერი არ ხდება, ღმერთო რა ბედნიერება გადავიწერე. ყოველთვის ვიცი ხოლმე, რომ ეს მამაო ჩვენოს ძილის წინ 24 ჯერ კითხულობ და დილას 3 ჯერ. ეს რატო? შიში თუ უკვე ტრადიცია? კი, რა არ მოგატყო, არაფრის არ მეშინია დედამიწის რუზე, არც სიკვდილის, არაფრის, საერთოდ შიში შეგრძნება, არც ფიზიკური ტკივილის, არც სულიერი ტკივილის. ძალიან გამძლე ვარ. თან ასაკთან ერთად ეს სიკვდილის შიში საერთოდ გაქრა. ორად ორი რამის მეშინია, ეს არის რომ არ გარდავიცვალო ლოგინა ჩავარდნილი და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თრომბოემბოლიით 100 წლის ასაკში ესეთი თვალმარგალიტით გარდავიცვლები სადმე მონაკოში. და არასოდეს ნახო ჩემი შვილების ცუდი, ჩემი ახლობლების ცუდი, აი ამის შიში. და გახდა ზუსტად საღამოს 10 საათია, სავარძელზე ვიჯექი ბუხრის გვერდით და რაღაცნაირად უცებ გუგამ დამიძახა რაღაცაზე წამოვდექი. აბსოლუტურად არც ფეხი მომკვეთია, არც გონება დამიკარგავს, არაფერი. უბრალოდ რაღაცნაირად ცუდად გადამიბრუნდა ფეხი თუ რა იყო, არ ვიცი, ნუ წავიქეცი და დავასკდი პირდაპირ საფეთქლით ბუხრის მარმარილოს წვერს. აა და სამი დღის მანძილზე ვხედავდი სიზმარში როგორ შემოდის ჩემთან სახში შავი კატა და როგორ ვიჭერ ამ შავ კატას ხელით, ესე პირდა გლეჯი ესე შუაზე. თან გიждდები კატებზეც, ძაღლებზეც, ცხოველებზეც. ნუ ვიცი, ხო. ეს იმ საღამოს ხდება უკვე 10 საათზე. საფეთქლის არტერია, გუგამ სასტრაფოთი დამწოლი ნახვევი რაღაცა და მეთქარი გუგა ძალიან ცუდად ვარ. ვერ ვდგები მეთქარი, აი ძალები არ მაქვს მეთქი და მოდი აი აქვე დავწვევით ხო დიდ ოთახში. წამოვწვევი მეთქი და როცა შევძლებ მე თვითონ აუ წამოდი წამოდი არა მეთქი დამანებე თავი აი აქ მინდა რომ წამოვწვეთ ხო და აი ამ დივანის თავზე ესეთი ოვალური ძალიან დიდი ვიტრაჟული ტიპის ფანჯარა იყო რომელიც აი ესე ზემოდან იღებოდა ხედავ სიზმარში მამაჩემს რომ ნინო ადექი ნინიშვილი ადექი ადექი ნინიშვილი ადექი და 9000 ჯერ დამესიზმა ну да გავახილე თვალები და საშინელი ქარი იყო გარეთ ну ავდექი შევხედე 4 საკდა 5 წუთი ანუ ზუსტად 6 საათის შემდეგ ის რაც მოხდა გადავდივარ ჩემთან საძინებელში და საშინელი ლაწანის ხმა მესმის ეს ფანჯარა გადმოინგრა გადმოიხსნა ჩამოილეწა სამი ასეთი შუშის სამკუთხედი იყო ჩარჭობილი ზუსტად დივანი რამდენ ნაწილურადაც იყო გაყოფილი და ზუსტად სადაც მე ვიწექი და თავის ადგილზე დიდი ბრინჯაოს ლამპა იდგა იმ ფანჯარაზე თავის ადგილზე ეგდო ეს ლამპა ნუ ვიღაცამ გაგიკეთა სასიყვილო ჯადო ეს არ დამთავრებულ ამითი მეორე დღე შაბათი იყო მახსოვს პარასკევიდან შაბათი დილათენდებოდა და ვიყავი მორიგე სად მიდიხარო ამ გადახვეული თავითო მოდი ლამაზად მა არა მეთქი აი არ არსებობს ან ამ შუშას არ ჩასვა მე უთხარი მე ვერ გავჩერდები სახლში ავდივარ ვარაზის ხევში აბსოლუტურად სახსალამათი მანქანა კარგავს მართვას ზუსტად 10 საათზე ეს მანქანა წავიდა აბსოლუტურად რული არ დამორჩილდა არაფერი აი რაღაცა საშნელი შესუნთქვის ხმა როგეს მის რაღაცამ რომ უნდა შეგისრუტოს და მეთქი ღმერთო აი ამ წამებში რო ფიქრობ რომ აწონე მე რა მაქვს გულში მეთქი და იმას რაც ჩემთვის აქვს ვიღაცას ჩაფიქრებული მაგდენი მოახერხე კი მე ხო გონს არასოდეს არ ვკარგავ და დანარჩენი შენთვის მომინდია მეთქი იმიტომ რომ ხედა რომ ეს მანქანა მარცხენა მხარეს ხეები რო დგას ნაძვები ხო ვარაზის ხევში აი პირდაპირ იმ ხესზე მიდის ეს გიჟივით ეს ჩემი მანქანა მიმართულებას იცვლის მანქანა და ორ ხეს შორის ბუჩქების წინ ჩერდება ზუსტად არ სტორმზე და აი აბსოლუტურად უმართავი იყო გადმოვედი მანქანიდან დავჯექი და უცებ გძნობ რომ ეს რაღაცა გაქრა ქონდა ეჭვი ვინმე კონკრეტულ ადამიანზე რომ ესე გაეწირე და სხვათა შორის სანამ ეს რაღაცეები ვნახე მანამდე სულ ფიქრობდი რომ ნეტა ესე იულად რატო გამეშვა ქალი იყო თუ კაცი ქალი რა თქმა უნდა ქალი კი ვინმე თუ დაგიწევლია იციგია მე არ წევლი ადამიანებს მე თუ ვინმეზე ბრაზდები პირდაპირ მუშტიკრივზე გადავდივარ ბანადგურე მართლა ბანადგურე შენი თავის გეშინია თუ არა ვისწავლე ჩემი თავის მოთოკვა, იმიტომ რომ ის თლიანად ჩემი ნინო გარეთ რო გამოვუშვა, წავლეკავ ყველაფერს. ამიტომ აი ამისი დოზირებული გამოშვება ვისწავლე და ვისწავლე ჩემი თავის დამუხრუჭება, იმიტომ რომ მე რომ ვიყო მარტო,
არ მყავდეს უკან ოჯახი, შვილები. ადამიანი მაინც სოციალური არსებაა, ბევრად თავზე ხელაღებული ვიქნებოდი. ამიტომ ახლა ბევრი მუხრუჭის გამოყენება მიწევს, რომ დავზოგო ჩემს ირგვლივ მყოფნი, თუმცა ჩემი გაბრაზება არ შეიძლება. შენ და მკითხავები, თუ გიყვარს მკითხავ? ძალიან. მართლა? კი. მეც კარგად ვშლი კარც. კარც შლი? კი. ბებია ჩემ ამასწავლა ნინამ. ხალი სოფას ესეთი დატვირთვა ჩემთვის არ აქვს. ხო გეუბნები, მე როდესაც მიჭის, მე მივდივარ ეკლესიაში. და ძალიან მიყვარს წმინდა ნიკოლოზის ხატი დევს. რუსული ეკლესია არის მარჯანიშვილზე, ჩემს ახლამდე არ მისულა. კუთხეში არის ესეთი სამრეკლოსავით, ესე სადაც რამოდენიმე 7 კარგი ხატი ასვენია და ერთი არის წმინდა ნიკოლოზის. Ну, ჩამოული იქ ჯვარცმასთან, პანტელეიმონს თავისას თხოვ, სერაფიმეს თავისას თხოვ. მე მივდივარ ნიკოლოსთან. აი მე როგორ გავსიცი ახლა დავაკვირდი. გეხვეწები შენთან, შენი პორტრეტია, გთხო მიხვი და ნახო. გაჭერდი. და ესე მივდივარ და ხო მიცი რაც მინდა, მე არ ვიცი რაც მინდა, შენ უფრო კარგად იცი ხოლმე რაც მინდა მეთქი და აბა შენ იცი თქო, გამომდივარ და ყოველთვის აი ამ ბალიშს ყოველთვის გძნობ იქიდან. როდესაც მე გუგა და ბავშვი მოვყვებით რაღაც საშინელ ავარიაში, რომელშიც 100-დან 100-ვე შემთხვევაში მე უნდა მომკვდარიყავი, წინა ღამეს ზღვიდან ვრუნდებოდით, დღემდე ვერ გავიგე მეძინა თუ მეყვიძა. მთელი ღამე გავატარე, გავურბოდი მეზობლის გარდაცვლილი მამაკაცის სულს, რომელიც მთელი ღამე მეხოწებოდა წამყევი წამყევი. შეგნებულად არ ვაცხადებ მის სახელს და გვარს, არ მინდა მის შვილებს რაღაც. და ვეუბნები, შენ ამდენი შენი შვილი ყავს და მე რა გინდა რას მერში მოკიდე ხელი და ისინი წაიყვანე მეთქი. მახსოვს რომ გამომეღვიძა და მივხვდი რომ არ წამიყვანა. მეორე დღეს მოვდივარ და ნუ ხვდებით რაღაც არანორმალურად საშნელ ავარიაში, ტრაილერს, რომელზეც იყო რკინის რელსები შემოლაგებული, შევასკვით ანუ გასტრებაზე გადავიდა გუგა და ან შემხედს უნდა შეტაკებოდა საშნელი სიჩქარით, ბაია იყო სულ რაღაცა 3 წლის. და ეს შეაფრინდა მოკლედ ეს ჩვენი მანქანა ამ ტრაილერს და ეს რელსები შემოვარდა. თლიანად გუგამ როგორ მოახერხა, არ ვიცი, ეს დამაწევინა თავი, მაგრამ რელსმა მაინც გადამიარა. თლიანად გადაზელილი ვიყავით. კი, ძალიან დავილეწე და კიდე ვიზრუნე იმას, მახსოვს რომ გადმოდა გუგას მხოლოდ ორი ნაკაწრი ჰქონდა. ეს უკან გახედვა სანამ ნახავ შენი შვილი ცოცხალია თუ არა და ეძინა ბაეს და ესე პირსახოცებში გახვალ, უბრალოდ ჩაგორდა ქვემოთ. კიდე მე მობილური დავრეკე კლინიკაში, ივა მე უთხარი მოხედე შენ შვილს ტრასაზე, მე დამახვედრე საოპერაციო და დღეს მინდა მადლობა ვუთხრა იმ ოჯახს, თეთრი 07 იყო, სოხუმიდან იყვნენ. ჩამისვეს ეს უბრალოდ მე ვნახე ჩემი თავი სარკეში, როდესაც კლინიკაში შევედი. ჩემ შვილთან ერთად მანქანაში და სასწრაფოდ გიჟივით ჩამომიყვანეს. აი წამები რო იყო დასათვლელი და აი სულ ლოცავ. აი როგორ ვერ დავიმახსო, ისეთი შოკი მქონდა, ისეთი დაنگრეული ვიყავი და ისე ცუდად ვიყავი, რომ მართლა ვერ დავიმახსო რომ მათი არც მიკითხავს. უბრალოდ ზუსტად ვიცი რომ მე სულ მათ ოჯახს ვუგზავნი ლოცვას და მინდა რომ სულ ყოველთვის გაგაჩნდეს. შენ ღმერთს უყვარ ხარიც? მე ღმერთს უყვარ ვარ, იმიტომ რომ მეც ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის. მოკლედ ნინო, ძალიან დიდი მადლობა მინდა რომ გადაგიხადო და გაიხარე. დიდი მადლობა. ია, უგმესი მადლობა მინდა. ძალიან მადლობა. გემშვიდობები ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს იყო სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე.